მალე Free Space TV-ზე, გადაცემა ღია კადრი დიანა რევაზიშვილთან ერთად. გახდით მოწმე ყველაზე გულწრფელი ისტორიების, შთამაგონებელი გმირებისა და დაუვიწყარი ემოციების. გადაცემა, რომელიც მოგიყვებათ ქუჩის ხელოვნებაზე, ფერებსა და ემოციებში გადმოცემულ ისტორიებზე, კედლებზე დაბადებულ პერსონაჟებზე და ქალაქის სულზე, რომელიც ყოველი ფუნჯის ამოსუნთქვაში იგრძნობა. გადაღებულია რომში, ისტორიისა და ხელოვნების ქალაქში. ყველაფერი, რაც კადრს მიღმა რჩებოდა, ახლა ღია კადრშია. ყველა პერიოდს ატარებს, ეს არის მისი სახლი.